ორი იურიდიული მსოფლიო გიგანტის დავა საერთაშორისო არბიტრაჟში, მსოფლიო საუკეთესო ათეულში შემავალი ორი კომპანია საქართველოს საკითხზე მეორედ უპირისპირდება ერთმანეთს. ამჯერად იხილება საქმე, ინვესტორი ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. თანხა რამდენიმე ასეულ მილიონ დოლარს ეხება. ბიძინა ივანიშვილის მხარეს მსოფლიო საუკეთესო ხუთეულში შემავალი კომპანია სკადენი წარმოადგენს. საქართველოს ხელისუფლების ინტერესებს კი მსოფლიო რეიტინგების ათეულში შემავალი დექერსი იცავს. მათი პირველი დაპირისპირება ივანიშვილის მიერ დაქირავებულ კომპანიას აქვს მოგებული. მსოფლიოს ორი ყველაზე რეიტინგული იურიდიული კომპანია კვლავ ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძოლებს. სკადენისა და დექერსის იურისტები საინვესტიციო დავათა საერთაშორისო ცენტრში უკვე მეორედ საქართველოს საქმეზე იდავებენ. კომპანია სკადენი საფრანგეთის მოქალაქე ბიძინა ივანიშვილის, დექერსი კი საქართველოს ხელისუფლების ინტერესებს დაიცავს. სარჩელი ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ მსოფლიო ბანკთან არსებულმა საინვესტიციო დავათა საერთაშორისო ცენტრმა 15 აგვისტოს მიიღო ბიძინა ივანიშვილისათვის მატერიალური და მორალური ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით. ჩვენ ვიცით, რომ 30 აპრილამდე ბიძინა ივანიშვილი იყო ბანკი ქართუს ბენეფიციარი მესაკუთრე. აი იმ დრომდე 30 აპრილამდე მრავალი ზიანი იყო ამ ბანკის წინააღმდეგ მიყენებული. თანხის ზუსტოდენობას დამოუკიდებელი აუდიტორული კომპანიები ჯერ კიდევ ითვლიან. წინასწარი მონაცემებით ის რამდენიმე ასეულ მილიონ დოლარს შეადგენს. კანონის შეცვლა, როდესაც რომელმაც ბანკს გაუფუჭა უზრუნველყოფილი კრედიტები 190 მილიონი ლარის სასესხო პორტფელი, ბანკის დაჯარიმება 890 000 ლარით, ფულის გათეთრების მოგონილი ბრალდებით, საინკასაციო მანქანების გაჩერება და შესაბამისად ბანკისათვის პრესტიჟის შელახვა. აქ იყო ოქტომბერში კაპიტალის არნახული გადინება ბანკიდან, როდესაც სალოვანი სტრუქტურების მითითებით ბანკი დატოვეს სხვადასხვა კლიენტებმა. თუმცა საარბიტრაჟო განაცხადის შეტანამდე ივანიშვილმა საქართველოს პრეზიდენტსა და იუსტიციის მინისტრს ეგრეთ წოდებული უკანასკნელი შეტყობინება ჩააბარა. იურისტების განმარტებით ამით საქართველოს ხელისუფლებას 14 დღიანი ვადა მისცა, რომ პოლიტიკურად მოტივირებული უკანონო ქმედებები ეღიარებინა და მოლაპარაკებები დაეწყო მიყენებული ზიანის ანაზღაურებაზე. კომპანია დექერსი ცოტა ხნის წინ ასევე გახმაურებულ ებრაელი ბიზნესმენების საქმეში საქართველოს ხელისუფლების ინტერესებს, სკადენი კი ინვესტორების საქმეს იცავდა. დექერსისათვის წარუმატებლად დასრულებული საქმე საბოლოო ჯამში საქართველოს ხელისუფლებასა და ებრაელ ბიზნესმენებს შორის გარიგებით დამთავრდა. საქართველოს მთავრობამ ამ მოკლე ვადაში არ მოახერხა დასაბუთება თავისი პოზიციისა. მიუთითებს იმაზე, რომ მისი პოზიცია არ არის იმდენად მყარი, რომ ამის დასაბუთება ძალიან იოლი იყოს. ხელისუფლების ინტერესების დამცველ კომპანიას ოფისი თბილისშიც აქვს. ჭავჭავაძის გამზირზე პირცელის შენობაში განთავსებულ დექერს ჯორჯიას ოფისში მისულ ჟურნალისტებს კომპანიის ხელმძღვანელები არ დაკვდნენ. ისინი ქვეყანაში არ იმყოფებიან. ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ მეოთხე დავა, რომელიც საინვესტიციო დავათა საერთაშორისო ცენტრში შევიდა, იტერა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ. საქმე მორიგებით დასრულდა. იტალიელი ინვესტორების საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლებას ინვესტორებისათვის 5 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. ებრაელი ბიზნესმენების საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლებას 98 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა.